მოგესალმებით. ვიწყებთ ბიოლოგიის გზამკვლევის განხილვას, რომელიც ინფორმაციას გვაძლევს იმის შესახებ, როგორ წარიმართოს ბიოლოგიის სწავლება მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მიზნების შესაბამისად. ვიდეო გაიდში წარმოდგენილი გაკვეთილების სარეკომენდაციოა. იგივე პრინციპზე დაფუძნებით, თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ თავადაც დაგეგმოთ სრულიად განსხვავებული შინაარსის გაკვეთილები და შემდეგ განახორციელოთ საკუთარ კლასებში. წარმოდგენილი გაკვეთილები ეყრდნობა გრიფირებულ სახელმძღვანელოს, კონკრეტულად საუბარია გამომცემლობა ტრიასის მერვე კლასის ბიოლოგიის სახელმძღვანელოზე ქალბატონ ნანა ზაალიშვილის ავტორობით. ასევე წარმოგიდგენთ რესურს ტელესკოპის გაკვეთილს ცენტრ და ცხოველთა ქსოვილები, რაც ასევე დაეხმარება მოსწავლეებს საკითხის გააზრებაში. შემოგთავაზებთ სხვა დამატებით რესურსებსაც, რომელთა გამოყენება ფიქრობთ სასწავლო პროცესს გახდის უფრო საინტერესოს, გასდის მოსწავლეთა ჩართულობა სასწავლო პროცესში, მათ მოტივაციას, რაც საბოლოო ჯამში ზრუნველყოფს შედეგებზე გასვლას, უკეთეთ შედეგების გაუმჯობესებას. იცით, რომ მერვე კლასში 4 დიდი თემა ისწავლება. ეს არის სიცოცხლის ორგანიზაციის დონეები, საყრდენ მამოძრავებელი სისტემა, ნივთიერებათა მიმოცვლა და ტრანსპორტი, ჯანმრთელობა და მავნე ჩვევები. განიხილება 3 კომპლექსური დავალება. ეს არის მცენარეული და ცხოველური ქსოვილების აგებულების და ფუნქციების წარმოდგენა ელექტრონული პრეზენტაციის საშუალებით. ამ შემთხვევაში სამის ნეცნება სტრუქტურა და ფუნქცია და ძირითადი საკითხი, რასაც განვიხილავთ, მცენარეული და ცხოველური ქსოვილები. მეორე კომპლექსური დავალება, ეს არის ცხოველური უჯრედის აგებულების წარმოდგენა კვლევის ანგარიშის საშუალებით. ანუ ამ შემთხვევაში კომპლექსური დავალების პროდუქტი კვლევის ანგარიშია, მუშაობთ სამის ნეცნება სტრუქტურა და ფუნქციაზე და მაკროცნება კვლევაზე და საკითხი არის უჯრედული თეორია. მესამე კომპლექსური დავალება ეხება სიცოცხლის ორგანიზაციის დონეს, სიცოცხლის კიბე უნდა წარმოადგინონ მოსწავლეებმა პოსტერის სახით და ამ შემთხვევაში მუშაობთ სამის ნეცნება ნებაზე, როგორიცაა სტრუქტურა და ფუნქცია, სასიცოცხლო თვისება, ჯანმრთელობა და დაავადება. ჩვენ დღეს განვიხილავთ პირველ კომპლექსურ დავალებას, ანუ მცენარეული და ცხოველური ქსოვილების აგებულებისა და ფუნქციების წარმოდგენა ელექტრონული პრეზენტაციის საშუალებით. რა თქმა უნდა, ძირითადი რესურსი ეს არის ქალბატონ ნანა ზაალიშვილის სახელმძღვანელოს მეოთხე და მეხუთე პარაგრაფები, მცენარეთა და ცხოველთა ქსოვილები, ასევე ტელესკოპის გაკვეთილი, მცენარეული და ცხოველური ქსოვილები, აგებულება და ფუნქციები. ქვეცნებები, რაზეც მუშაობთ, ეს არის უჯრედი, ქსოვილი, ორგანო. გაგაცნობთ ახლა კომპლექსური დავალების პირობას. მარიამ საინტერესებს რა მსგავსება განსხვავება აქსოლურ დონეზე მცენარეებსა და ცხოველებს შორის. შექმენი ელექტრონული პრეზენტაცია, რომლის საშუალებითაც დაეხმარები მარიამს განასხვავოს ერთმანეთისგან მცენარეული და ცხოველური ქსოვილები და განსაზღვროს მათი ფუნქციები. ნაშრომის პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინე, როგორ შეესაბამება ცხოველური ქსოვილების სტრუქტურა მათ შესასრულებელ ფუნქციებს და როგორ შეესაბამება მცენარეული ქსოვილების სტრუქტურა მათ შესასრულებელ ფუნქციებს. ანუ მოცემული გვაქვს ორი შეფასების კრიტერიუმი, რომელთაც გავყავართ სამის ნეცნება სტრუქტურაზე და ფუნქციაზე და მის მეორე მკვიდრ წარმოდგენაზე, რომ ბიოლოგიური სისტემის სტრუქტურა შეესაბამება მის ფუნქციას და ქმნის ერთ მთლიანობას. ანუ მოცემული კომპლექსური დავალება საშუალებას გვაძლევს ვიმუშაოთ და მოსწავლეები გავიყვანოთ გრძელვადიან მიზნებზე, კონკრეტულად სამი ნეცნება სტრუქტურა და ფუნქციაზე და მის მეორე მკვიდრ წარმოდგენაზე. მოცემულ სქემაზე გამოსახული არის ცოდნის კონსტრუირების პროცესი, როდესაც მუშაობთ კომპლექსურ დავალებაზე და პირველი ეტაპი გახლავთ კომპლექსური დავალების პირობის წარდგენა, გაცნობა მოსწავლეებისთვის და მსჯელობა კომპლექსური დავალების შემოქმედებით პროდუქტზე, რისი გაკეთებაც მოუწევთ მოსწავლეებს. ბოლო სვეტი გახლავთ სამიზნეცნება, სადაც ხედავთ, რომ ასე იგი წერია ამ სვეტში სამიზნეცნება, შედეგი მკვიდრი წარმოდგენები. რადგან
კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა, ის აქტივები, რომელიც დაიგეგმება და განხორციელდება, ხელს უწყობს საბოლოო ჯამში სამიზნეზე, რომ გავიყვანოთ ჩვენი მოსწავლე სამიზნე ცოდნაზე, ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებულ შედეგებზე და ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ჩამოუყალიბოთ მკვიდრი შესაბამისი სამიზნე ცოდნის შესაბამისი მკვიდრი წარმოდგენები. Მუშაობთ, რა თქმა უნდა, კომპლექსური დავალების დავალებაზე, მუშაობის პროცესში, ქვეცნებებზე, ქვესაკითხებს განვიხილავთ, ვიყენებთ სხვადასხვა რესურსებს, სახელმძღვანელოდან დამატებით რესურსებს, ასევე გეგმავთ უამრავ საინტერესო აქტივობას, რომელიც საბოლოო ჯამში ემსახურება იმას, რომ მოსწავლე შეძლოს კომპლექსური დავალების შესრულება, პროდუქტის წარმოდგენა და საბოლოო ჯამში მოსწავლე გავიდეს სამიზნე ცნებაზე და მის მკვიდრ წარმოდგენებზე. პირველი ეტაპი ჩვენ ვთქვით, რომ არის კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა. მეორე ეტაპი, აი ეტაპი ჩვენ ორ ნაბიჯად გვაქვს გაწერილი, რადგან გვაქვს ორი კრიტერიუმი, შეფასების ორი კრიტერიუმი. პირველ ნაბიჯზე დაგეგმილი აქტივობები მოსწავლეებს დაეხმარება უპასუხოს კითხვაზე, როგორ შეესაბამება ცხოველური ქსოვილების სტრუქტურა მათ შესასრულებელ ფუნქციას, ხოლო მეორე ნაბიჯზე დაგეგმილი აქტივობები დაეხმარება მოსწავლეებს უპასუხონ კითხვაზე, როგორ შეესაბამება მცენარეული ქსოვილების სტრუქტურა მათ შესასრულებელ ფუნქციებს. განვიხილოთ პირველი ეტაპი. ვიცით უკვე, რომ ამ ეტაპზე მოსწავლეებს ვაცნობთ კომპლექსური დავალების პირობას და ვშელობთ იმ პროდუქტზე, იმ შემოქმედებით პროდუქტზე, რომელიც უნდა შექმნას მოსწავლემ. ჩვენ შემთხვევაში ეს არის სწორედ ელექტრონული პრეზენტაცია. რა თქმა უნდა, არ ზღუდავთ მოსწავლეებს, თავისუფლებას ვაძლევთ და მათ შეუძლიათ, რომ წარმოადგინონ ელექტრონული პრეზენტაცია მათთვის მისაღები ფორმით და გამოიყენონ მათთვის ხელმისაწვდომი რაიმე პროგრამა ელექტრონული, თუმცა ძალიან ხშირად სწორედ ელექტრონული PowerPoint-ის პრეზენტაციას იყენებენ ხოლმე მოსწავლეები და ამიტომაც წარმოდგენილი გვაქვს PowerPoint-ის პრეზენტაციის ნიმუში, რომელიც შეიძლება რომ ვაჩვენოთ მოსწავლეებს და ვამსჯელოთ ზოგადად ინფორმაციის წარმოდგენაზე PowerPoint-ის პრეზენტაციის სახით. აი, ეს არის მაგალითად ნიმუში, რომელიც გვაქვს წარმოდგენილი მოგზაურობის დღიური გულსისხლთა სისტემაში. შეიძლება ვაჩვენოთ როგორც ნიმუში ჩვენს მოსწავლეებს და თუ გაირკვევა, რომ მათ არ აქვთ, თქვათ, გამოცდილება იმისი, რომ შექმნან ელექტრონული პრეზენტაცია, შეიძლება წარმოვდგინოთ ვიდეო გაკვეთილი PowerPoint-ის პრეზენტაციის მომზადება, რაც მათ დაეხმარებათ ნამდვილად შექმნან კომპლექსური დავალების პროდუქტი. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ განასხვაონ მაგალითად ერთმანეთისგან ელექტრონული პრეზენტაცია და პოსტერი, ამიტომ შესაძლებელია წარმოვდგინოთ აგრეთვე პოსტერის ნიმუში, მაგალითად აი ეს ნიმუში, სიბერის მოლეკულური მექანიზმები, ვაჩვენოთ, ვამსჯელოთ, რითი განსხვავდება, თქვათ, ელექტრონული პრეზენტაცია, PowerPoint-ის პრეზენტაცია პოსტერისაგან. ამგვარად, აი ეს პირველი ეტაპი მიმართულია იმისკენ, რომ ჩვენმა მოსწავლეებმა კარგად გაიაზრონ კომპლექსური დავალების პირობა და იმსჯელონ, რა პროდუქტი შექმნა მოუწევთ და რა ნაბიჯები უნდა გადადგან ამ პროდუქტის შესაქმნელად. ამიტომ ჩვენ გვაქვს მოცემული სამიზნე ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები, რაც მოსწავლეებს ნამდვილად დაეხმარება მიზნების მიღწევაში. მაგალითად, რა მიზნით იქმნება ელექტრონული პრეზენტაცია და რა არის მისი დანიშნულება? რამდენად მნიშვნელოვანია სხვადასხვა ეფექტის გამოყენება ელექტრონულ პრეზენტაციაში სათქმელის გამოსაკვეთად? ფიქრობ, ამ კითხვაზე პასუხის გამახვილება ძალიან მნიშვნელოვანია, ყურადღების გამახვილება, რომ მოსწავლემ გაიაზროს
ამდენად მნიშვნელოვანია, როგორ განალაგებს სლაიდებზე ინფორმაციას, სათაურებს როგორ წაწერებს, როგორ გააკეთებს, რაოდენობით ინფორმაციას დადებს სლაიდებზე, რამდენი სლაიდი უნდა იყოს, თქვა ეფექტური რომ იყოს ელექტრონული პრეზენტაცია და ასე შემდეგ. გაიხსენე თუ გაქვთ შექმნილი ელექტრონული პრეზენტაცია და რა მიზნით. ვინ შეიძლება დაინტერესდეს შენ მიერ შექმნილი პრეზენტაციით და რატო? რაში დაეხმარება ელექტრონული პრეზენტაციით მოწოდებული ინფორმაცია თანატოლებს და რა შედეგი შეიძლება მოიპოვოს მოიტანოს ამ პროცესმა? რა დეტალებს რა ფაქტორებს გაითვალისწინებ ელექტრონული პრეზენტაციის შედგენისას? რა ნაბიჯები უნდა გადადგა ელექტრონული პრეზენტაციის შესაქმნელად? ეს არის, რა თქმა უნდა, სარეკომენდაციო კითხვები, ისევე როგორც აქტიობებია სარეკომენდაციო. თქვენ შეგიძლიათ ყველა კითხვა დასვათ, ან რომელიმე რამდენიმე მათგანი დასვათ. მთავარია, რომ მოსწავლეებმა გაიაზრონ ამ ეტაპზე კომპლექსური დავალების პირობა და ასევე იმსჯელონ რა ნაბიჯები უნდა გადადგან იმისთვის, რომ შექმნან კომპლექსური დავალების პროდუქტი, ელექტრონული პრეზენტაცია. მეორე ეტაპი, ეს უკვე არის კომპლექსური დავალების შინაარსზე მუშაობა და პირველი ნაბიჯის აქტიობები მოსწავლეებს დაეხმარება პასუხი გასცეს კითხვაზე, როგორ შეესაბამება მცენარეული ქსოვილების სტრუქტურა მათ შესასრულებელ ფუნქციებს. გავდივართ სამის ნაცნობა სტრუქტურა და ფუნქციის მეორე მკვიდრ წარმოდგენაზე. როგორც ხედავთ, წარმოდგენილი გვაქვს რესურსები, რომელიც დაგვეხმარება, რომ მოსწავლეებმა შეძლონ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა და დაგეგმილი გვაქვს კონკრეტული აქტიობები, სარეკომენდაციო აქტიობები. პირველ აქტიობად დაგეგმილი გვაქვს სახელმძღვანელოს ტექსტის ანალიზი ჯიქსოს მეთოდით, ანუ რესურსად ვიყენებთ სახელმძღვანელოს მეოთხე პარაგრაფს, სადაც საკმაოდ დიდი ტექსტია და ძალიან კარგი იქნება თუ ტექსტს დაანაწევრებთ და ჯიქსოს მეთოდის გამოყენებით საკმაოდ დიდი ინფორმაციის დამუშავება მოხდება მოკლე დროში. შემდეგ რაც მოსწავლეები გამთლიანებენ ამ ინფორმაციას, გაიაზრებენ ინფორმაციის გააზრებაში დაეხმარებათ ასევე ტელესკოპის გაკვეთილი მცენარეული და ცხოველური ქსოვილები, რომელიც რა თქმა უნდა ყველასთვის ხელმისაწვდომია და ჩვენც დავჩავდეთ აი ამ გაკვეთილის ლინკი. აი ეს გაკვეთილი მერვე კლასი მცენარეული და ცხოველური ქსოვილები, აგებულება და ფუნქციები. შეგვიძლია გავაკეთოთ ამ გაკვეთილის დემონსტრირება, შემდეგ ვამსჯელოთ მოსწავლეები უკვე მიღებულ ინფორმაციაზე, მოახდინონ ინფორმაციის ანალიზი, შეადარონ ერთმანეთს მცენარეული და ცხოველური ქსოვილები. შემდეგი აქტიობა არის უკვე ფოთლის აგებულების კვლევა. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ რამდენად მნიშვნელოვანია კვლევითი უნარების განვითარება მოსწავლეებისთვის, მით უმეტეს ბიოლოგიაში. კვლევა ზოგადად ეს არის მაკროცნება, რომელზეც მუშაობა ხდება ყველა საგნის სწავლებისას, მაგრამ ვფიქრობ, ბიოლოგიის სწავლებისას ძალიან მნიშვნელოვანია, უმნიშვნელოვანესია სწორედ ამ უნარებზე მუშაობა. ამიტომ მოსწავლეებს ვთავაზობთ ფოთლის აგებულების კვლევას, რომლის ინსტრუქცია მოცემული არის სახელმძღვანელოში და კვლევის შედეგების წარმოდგენას კვლევის ანგარიშის სახით. და მეოთხე აქტიობა, რომელიც შეიძლება შევთავაზოთ ამ ნაბიჯზე მოსწავლეებს, ეს არის მცენარეთა ქსოვილების აგებულება და ფუნქციები, კოგნიტური სქემის შექმნა. მოსწავლეებმა მოიფიქრონ კოგნიტური სქემა, სადაც წარმოადგენენ მცენარეთა ქსოვილების სახეებს, მათი აგებულების თავისებურებებს და შესასრულებელ ფუნქციებს. შესაძლოა ვთხოვოთ ასევე წარმოადგინონ, სად არის ეს ქსოვილები განლაგებული. მოცემული კითხვები ნამდვილად დაგვეხმარება, რომ მოხდეს სამის ნაცნობის კონსტრუირება, როგორიცაა მაგალითად, როგორ შეესაბამება წარმომშობი მფარავი ძირითადი გამტარი ქსოვილების სტრუქტურა, როგორ შეესაბამება წარმომშობი მფარავი ძირითადი
გამტარი ქსოვილების სტრუქტურა შესასრულებელ ფუნქციებს, რომელი ქსოვილები გვხვდება ფესვის წვეროში, როგორ იზრდება ფესვის სიგრძეში, რომელი ქსოვილი უზრუნველყოფს ფესვის ზრდას სიგრძეში. რა მსგავსება და განსხვავება ქსილემასა და ფორმის აგებულებასა და შესასრულებელ ფუნქციებს შორის? რა დანიშნულება აქვს მექანიკურ ქსოვილს ნაყოფში? როგორ შეიძლება ერთმანეთისგან განასხვაონ ფარავი და მექანიკური ქსოვილები? დუმფარას წყალზე მოტივტივე ფოთოლი წყლიდან ამოღების შემდეგ ადვილად ინტვევა, როგორ ფიქრობ, რომელი ქსოვილი აკრია ფოთოლს. აი ეს შეკითხვა სახელმძღვანელოდანაა სწორედ ამოღებული და ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შეკითხვა, მოსწავლეს მოუწევს ფიქრი, რა ქსოვილები შეიძლება განსხვავდებოდეს ხმელეთის და წყლის მცენარეების ფოთოლი, რაც განაპირობებს იმას, რომ წყლის მცენარის ფოთოლი ადვილად ინტვრევა შემდეგ ხმელეთზე. წყლიდან ამოღების შემდეგ. ზოგადად თუ თვალს გადავლებთ ამ შეკითხებს, ხედავთ, რომ არის კითხვები, რომელიც მოითხოვს მოსწავლეებისგან შედარებას, მსგავსების და განსხვავების პოვნას, ხო? ქსოვილების ასევე ფიქრს იმაზე, თუ როგორ შეესაბამება ამა თუ იმ ქსოვილის აგებულება შესასრულებელ ფუნქციებს. თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ დაუსვათ მხოლოდ ზოგიერთი შეკითხვა ამ ჩამონათვლიდან, შეგიძლიათ ყველა დაუსვათ ან კიდევ დაამატოთ რაიმე შეკითხვები. ისე რომ ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ მოსწავლემ შეძლოს პასუხი გასცეს კითხვაზე, როგორ შეესაბამება მცენარეული ქსოვილების სტრუქტურა მათ შესასრულებელ ფუნქციას. შემდეგ მეორე ნაბიჯზე უკვე ცხოველურ ქსოვილებს ვამუშავებთ და აქტივობების მიზანია, რომ მოსწავლეებმა შეძლონ პასუხი გასცენ კითხვაზე, როგორ შეესაბამება ცხოველური ქსოვილების აგებულება შესასრულებელ ფუნქციებს. რესურსად ვიყენებთ სახელმძღვანელოს, ისევ ტელესკოლის გაკვეთილს, ოღონდ ამ შემთხვევაში უკვე იმ მონაკვეთს, სადაც საუბარი არის ცხოველურ ქსოვილებზე და აქაც კვლავ გვაქვს კვლევა გათვალისწინებული. ანუ პირველი აქტივობა, კვლავ შეიძლება მოხდეს ტექსტის ანალიზი სხვადასხვა მეთოდით, მათ შორის ჯიქსოუს მეთოდითაც, თუ თქვენ მოგწონთ ამ მეთოდის გამოყენება. შემდეგ ტელესკოპის გაკვეთილი, ვიდეო გაკვეთილი შეიძლება ვაჩვენოთ მოსწავლეებს იქ, სადაც საუბარი არის ცხოველურ ქსოვილებზე და მოხდეს განხილვა უკვე ცხოველთა ქსოვილების ტიპების, მათი აგებულების, თავისებურებების და დანიშნულების რასაკვირველია და შემდეგ უკვე შევთავაზოთ მოსწავლეებს ცხოველური ქსოვილების კვლევა. კერძოდ ლოყის შიდა ზედაპირის ეპითელური ქსოვილის შესწავლა. კვლევის განხორციელების შემდეგ მოსწავლეები კვლევის შედეგებს წარმოგვიდგენენ კვლევის ანგარიშის სახით. მეოთხე აქტივობა, რომელიც შეიძლება შევთავაზოთ მოსწავლეებს, ეს არის ილუსტრაციებზე მოცემული ქსოვილების ამოცნობა და ცხრილი შევსება. ეს ილუსტრაციები სახელმძღვანელოშია მოცემული, გვერდიც გვაქვს მითითებული 53 გვერდი. ანუ მოსწავლეებმა უნდა ამოიცნონ ქსოვილები და უნდა მიუთითონ, რა დანიშნულება აქვს ამ ქსოვილებს და როგორია მათი განლაგება ორგანიზმში. რასაკვირველია, აქტივობების განხორციელებისას ჩვენ მოგვიწევს სხვადასხვა კითხვის დასმა და ეს კითხვები ნამდვილად ორიენტირებული უნდა იყოს სამიზნე ცოდნაზე. მაგალითად, რა ტიპის ქსოვილები გვხვდება ცხოველებში? როგორ განასხვავებ ეპითელურ და შემართებელ ქსოვილებს ერთმანეთისგან? როგორია ეპითელური ქსოვილის დანიშნულება და აგებულების რა თავისებურება ეხმარება მას ფუნქციის შესრულებაში? რომელი ძირითადი ქსოვილისგან შედგება გული, სანერწყვე ჯირკვალი, ძვალი? ანუ ხედავთ, რომ სიტყვა ძირითადი ხაზგასმულია, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ თუნდაც იგივე გული რამდენიმე ქსოვილისგან შედგება, მაგრამ ყურადღებას ვამახვილებთ ძირითად ქსოვილზე, რომელიც ამ ორგანოს ძირითად ფუნქციას განაპირობებს. როგორია კუნთოვანი ქსოვილების აგებულება? რით განსხვავდება ერთმანეთისგან კუნთოვანი ქსოვილები? როგორ დაგეხმარა მიკროსკოპული კვლევა
კუნთოვანი ქსოვილის შესწავლაში. აი ამ სამ კითხვაზე პასუხის გაცემაში მოსწავლეს დაეხმარება სწორედ კვლევა, კუნთოვანი ქსოვილების კვლევა. როგორ რომელი კუნთოვანი ქსოვილითა აგებული ორთავა კუნთი, ენა, კუჭი, გული, ხო? აი ამ კითხვაზე პასუხით შეიძლება ვთხოვოთ მოსწავლეს, რომ იმსჯელოს თქვათ რომელ ორგანოში ხვდება გულის განიზოლიანი კუნთოვანი ქსოვილი, ჩონჩხის განიზოლიანი გული, კუნთოვანი ქსოვილი. ასევე ვთხოვოთ მოსწავლეს იმსჯელოს ნერვულ ქსოვილზე, რა დანიშნულება აქვს ნერვულ ქსოვილს, რომელ ორგანოებს ქმნის ნერვული ქსოვილი, როგორ შეესაბამება ნერვული ქსოვილის სტრუქტურა შესასრულებელ ფუნქციებს. ანუ როგორც დარწმუნდით, მოცემული აქტივობები, ასევე კითხვები, რომელიც არ დასმული, აი ამ კითხვებზე პასუხების გაცემა უზრუნველყოფს იმას, რომ მოსწავლეებმა კარგად გაიაზრონ ცხოველური ქსოვილების ტიპები, აგებულების თავისებურებები, შესასრულებელი ფუნქციები და საბოლოო ჯამში უპასუხონ შეკითხვას, როგორ შეესაბამება ცხოველური ქსოვილების აგებულება შესასრულებელ ფუნქციებს. გავიარეთ ორი ნაბიჯი, განვიხილეთ მცენარეული ქსოვილების აგებულების თავისებურებები და შესასრულებელი ფუნქციები ცხოველური ქსოვილებით და ვფიქრობ, რომ მოსწავლეები უკვე მზად არიან იმისთვის, რომ წარმოადგინონ კომპლექსური დავალების პროდუქტი ელექტრონული პრეზენტაციის სახით. ამ დროს შეიძლება ვთხოვოთ უპასუხონ დასმულ შეკითხვებზე, როგორიცაა: აღწერე, როგორ წარიმართა დავალებაზე მუშაობის პროცესი, აღწერე რა პროდუქტი შექმენი, რა საკითხს შეეხება შენ მიერ მომზადებული დავალება, რატომ შექმენი ელექტრონული პრეზენტაცია და რისი თქმა გინდო და მისი საშუალებით, ვინ უნდა დაინტერესდეს შენ მიერ შექმნილი კომპლექსური დავალებით, რა დაბრკოლებებს წააწყდი დავალებაზე მუშაობის პროცესში, რას გააკეთებდი ახლა რომ ხელახლა იწყებდე დავალებაზე მუშაობას. მსგავსი ფორმის ან შინაარსის დავალება სხვა დროს თუ შეგისრულებია, შენი აზრით რით გავს და რით განსხვავდება შენი დავალება სხვა თანაკლასელების ნაშრომებისგან. ანუ ნაშრომის პრეზენტაციის პროცესში ჩვენ ვსვავთ ისეთ შეკითხვებს, რომელიც მოსწავლეს აიძულებს კიდევ ერთხელ მიუბრუნდეს შესასწავლ საკითხს, გაიაზროს რა საკითხი დაამუშავა, რა პროდუქტი წარმოადგინა, რამდენად კარგად მოახერხა პროდუქტის შექმნა, ანუ კრიტიკული თვალით შეხედოს საკუთარ პროდუქტს, ანუ ვეხმარებით მოსწავლეებს განვითარდეს მეტაკოგნიტური უნარები, იფიქროს თქვათ რა დაბრკოლებები შეხვდა მუშაობის პროცესში, როგორ გადალახა ეს დაბრკოლებები, რას გააკეთებდა სხვაგვარად ხელახლა რომ იწყებდეს მუშაობას, ასევე გაანალიზოს თავისი თანაკლასელების ნაშრომები, შეადაროს საკუთარ ნაშრომს და მოიფიქროს რა მსგავსება და რა განსხვავება მის ნაშრომსა და თანაკლასელების ნაშრომებს შორის. ფიქრობ, აი ეს კითხვები ძალიან მნიშვნელოვანი კითხვებია, რაც მოსწავლეს კიდევ ერთხელ დააფიქრებს კომპლექსურ დავალებაზე. ზოგადად, მთელი კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესში ჩვენ მოსწავლეებს ვაძლევთ განმავითარებელ შეფასებას, რაც მათ ეხმარება დაინახონ ხარვეზები, უთითებთ ხარვეზების გამოსწორების გზებს, შედეგების გაუმჯობესების გზებს. ასე რომ სამივე ეტაპზე ისინი იღებენ ჩვენგან განმავითარებელ შეფასებას, რაც საბოლოო ჯამში ფიქრობ დაეხმარებათ, რომ კიდევ უფრო გაუმჯობესონ პროდუქტი და ზოგადად სწავლის შედეგები. ეს არის სწორედ ის ვიდეო ელექტრონული პრეზენტაცია, რისი წარდგენაც მინდოდა თქვენთვის, მოცემულ შემთხვევაში კომპლექსური დავალება,
პირველი კომპლექსური დავალება ქსოვილების შესახებ. იმედია, რომ თქვენთვის საინტერესო და სასარგებლო იყო წარმოდგენილი კომპლექსური დავალების განხორციელების გზები. ვიდეო რგოლის გაცნობის შემდეგ კითხების გაჩენის შემთხვევაში შეგიძლიათ მომართოთ, აგერ მოცემულია ჩემი საკონტაქტო ინფორმაცია, ტელეფონი, ელექტრონული ფოსტა, შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ ხაზზე ვარ, შევეცდები ვუპასუხო შეძლებისდაგვარად ყველა თქვენს დასმულ შეკითხვას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.